ცირებული მედიკოსია. ჯანდაცვის სისტემა ფაქტობრივად შიგნიდან ირღვევა. კლინიკების დიდი უმრავლესობა საქმიანობის ჩეჩერების საფრთხის წინაშეა. მიზეზი მარტივია დაავადებული ექიმები, მედიკოსების, ფერშლების რაოდენობა იმდენად დიდია, რომ მალე პაციენტების სამკურნალო ავადმყოფოებში აღარავინ იქნება. ეს დრამატული კრიზისი არის მთავარი მიზეზი, რომლის გამოც კლინიკების ასოციაცია უმკაცრეს განცხადებას აკეთებს და ეკატერინე ტიკარაძის გადადგომას მოითხოვს. ჩვენი ჟურნალისტი გიგლა თუმანიშვილი მუშაობდა თემაზე და ახლა ის პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. გიგლა, რა შეცდომების გამო კონკრეტულად მოითხოვს სამედიცინო სექტორი ჯანდაცვის მინისტრის წასვლას? პატა იქიდან გამომდინარე რომ საკმაოდ ბევრი პრობლემა დააგროვდა ჯანდაცვის სექტორში, სწორედ ამიტომ კლინიკების ასოციაციის ხელმძღვანელმა დღეს ღიად განაცხადა, რომ ჯანდაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე უნდა გადადგეს, აიღოს პოლიტიკური პასუხისმგებლობა იმ შექმნილ მძიმე სიტუაციაზე, რომელიც არის ჯანდაცვის მიმართულებით, განსაკუთრებით კი მაშინ, როდესაც ქვეყანა COVID პანდემიას ებრძვის. თუმცა ასოციაციის მხრიდან ეს არ ყოფილა ერთადერთი მოთხოვნა, ისინი აცხადებენ, რომ მათ შემდეგ, როდესაც გადადგება ეკატერინე ტიკარაძე, უნდა დატოვონ მისმა მოადგილეებმა და სამსახურების უფროსებმა. რაც შეეხება ერთსულოვანი იყო თუ არა ასოციაცია აი ამ განცხადებაში და მოთხოვნაში, ექიმების და კლინიკების ხელმძღვანელების ერთი ნაწილი აცხადებენ, რომ არ არის აუცილებელი გადადგომა და ახლა რეალურად არსებობს გარკვეული შესაძლებლობები იმისთვის, რომ ეს მძიმე სიტუაცია გამოვიდეს ჩიხიდან. საქართველოს კლინიკების ასოციაცია მიუხედავად საქართველოს შექმნილი პანდემიაში მძიმე მდგომარეობისა, გამოვლენილი ჯანდაცვის სისტემაში გამოვლენილი ხარვეზების დროულად აღმოფხვრვის მიზნით მიმართავს საქართველოს მთავრობას დაუყოვნებლივ განახორციელოს ჯანდაცვის სისტემაში საკადრო ცვლილებები. თვლით, რომ პასუხისმგებლობა უნდა დაეკისროს ჯანდაცვის მინისტრს და იგი უნდა გადადგეს თანამდებობიდან. აუცილებელი არ არის ჰოსპიტალში იმისათვის, რომ შენი დაავადება მართო. შესაძლებელია ბინაზე ან COVID სასტუმროში ეს განხორციელდეს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. საქმე იმაშია, რომ ასეთი მიდგომით დავიცავთ იმ ადამიანებს, ვისაც მართლა ესაჭიროება ჰოსპიტალიზაცია, მართლა სჭირდება საავადმყოფოში 24 საათიანი მეთვალყურეობა და იმიტომ, რომ ჰოსპიტალური სექტორი გადატვირთულია, ამას ვერ ახერხებს. საერთოდ რაღაც მიღებულია 15-20% იყოს, ჩვენთან არის 37%-მდე კუნაოს ჰოსპიტალურ სექტორში, რასაც ვერ გაუძლებს ალბათ ვერცერთი ქვეყანა და ამიტომ ძალიან გვინდა რომ ეს რაოდენობა ისე გადანაწილდეს, რომ რაც შეიძლება მეტი შედარებით სუბუქი ავადმყოფი იმკურნალოს ან სახლის პირობებში, ან კიდევ უკეთეს ჩვენ გვაქვს საშუალება ეს რაღაც მართლა საქართველოსშია ასე რომ იმკურნალოს სასტუმროს პირობებში. რამდენად არსებობს მძიმე კრიზისიდან გამოსვლის გზები, ეს ალბათ ყველაზე უფრო მეტად იციან თავად პაციენტებმა, მით უფრო მაშინ, როდესაც ექიმების ძალიან დიდი ნაწილი არის უკვე ინფიცირებული COVID-19-ით. ბოლო სტატისტიკის მონაცემებით ოფიციალური სტატისტიკური ციფრებია 4800 სამედიცინო მუშაკი არის ინფიცირებული COVID-19-ით. ცხადია, აქედან ნაწილი არის უკვე გამოჯამთელებული, თუმცა საერთო სტატისტიკაში ეს ციფრი საკმაოდ მაღალია. რაც შეეხება ექსპერტების მოსაზრებებს, ისინი აცხადებენ, რომ რეალურად ექიმების ინფიცირების სწორედ ერთადერთი მიზეზი და ერთ-ერთი მიზეზი ისევე როგორც პაციენტებისა არის ის, რომ არ აქვთ ექიმებს საკმარისი აღჭურვილობა, ეკიპირება, რომლებიცაც უნდა მიიღონ რეალურად პაციენტები და ხშირ შემთხვევაში მათ ზოგჯერ შეიარაღებული ხელითაც კი უწევთ გარკვეული რეაგირება. რაც შეეხება ზოგად შეფასებას სპეციალისტებისა, ისინი აცხადებენ, რომ ხელისუფლებამ რეალურად დააგვიანა მოქმედებები. პანდემიასთან ბრძოლის წინახაზი არიან ჩვენი მედპერსონალი, ჩვენი ექიმები და ეს ბრძოლა უშუალოდ მათ თავგანწირვაზე გადის. სამწუხაროდ ხელისუფლების მხრიდან არ ხდება რეალურად მათი დაზღვევა აღჭურვილობით და მთელი რიგი იმ საკითხებით, რომელიც უშუალოდ ხელისუფლების მოსაგვარებელია, რომელშიც უამრავ თანხას უცხოეთიდან დახმარების სახით აი ამ საქმეში ღებულობს სახელმწიფო, მაგრამ ეს არ მიდის ხშირ შემთხვევაში დანიშნულების ადგილზე. ვითარება დრამატულია, 5000-მდე ინფიცირებული სამედიცინო პერსონალი, ძალიან დიდი გამოწვევაა ისედაც კრიფეს სისტემისთვის. გამოსავალი იყო და რჩება მუდმივ ცნაში, მუდმივ აღჭურვაში, ინდივიდუალური დაცვის საშუალებებით. ამას ემატება პაციენტების დიდი რაოდენობა, რაც რა თქმა უნდა ინფიცირების რისკებს დის, ის უზარმაზარი სტრესი რის ქვეშაც სამედიცინო პერსონალს უწევს ყოველდღიური საქმიანობა
ამ ფონზე გამართული ინფექციის კონტროლის სისტემა, რომელიც უზრუნველყოფს რეალურად სამედიცინო პერსონალის უსაფრთხოებას, არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. COVID-19 ექიმების ინფიცირების საკმაოდ მაღალმა ციფრმა კიდევ უფრო დაამძიმა ის სურათი, რომელიც არის რეალურად შექმნილი ქვეყანაში მოქალაქეების დასნება უნების კუთხით. ბოლო ინფორმაციით და ბოლო მონაცემებით, რომელიც გასული 24 საათის განმავლობაში გამოვლინდა, არის უკვე თითქმის სრული მონაცემები 90,000 მოქალაქეს უახლოვდება, რაც 26 მაისიდან მოყოლებული, 26 თებერვლიდან მოყოლებული დადასტურებულია ქვეყანაში. არსებობს ექიმების გარდაცვალების ფაქტებიც. 10 ექიმი არის გარდაცვლილი ბოლო თვეების განმავლობაში COVID-19-ით, რაც რა თქმა უნდა არის საგანგაშო. საერთო ჯამში კი ქვეყანაში 773 ადამიანია გარდაცვლილი კორონავირუსით. დიდი მადლობა გიგლა თუმანიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ჯანდაცვის სისტემა ქვეყანაში სრულად ჩამოშლილია. ხელისუფლების მტკიცების მიუხედავად, რომ წარმატებით მართავს ეპიდემიას და უმკლავდება ბოლო დროის ყველაზე მძიმე გამოწვევას, კლინიკებში შექმნილი ურთულესი ვითარება საპირისპიროს ადასტურებს. COVID ინფიცირებულები, რომლებსაც სასიცოცხლოდ სჭირდებათ კვალიფიციური სამედიცინო დახმარება, უბრალოდ ბედის ანაბარა არიან დარჩენილი. საათობით და ხშირ შემთხვევაში დღეების ლოდინის შემდეგაც საავადმყოფოში მათთვის ადგილი არ არის. მთავარი არხის ექსპერიმენტიც ადასტურებს, რომ არაერთი ბარიერის გავლის მიუხედავად COVID პაციენტები კლინიკებამდე ვერ მიდიან. ვერ გადაყავთ პაციენტი, ხალბატონო? მოქალაქე ვარ და შემიძლია. მოქალაქე ვარ და შემიძლია. ეს კადრები რესპუბლიკურ საავადმყოფოშიო გადაღებული პაციენტის სუნთქვის მძიმე უკმარისობით სპეციალური აღჭურვილობის სასწრაფო დახმარების ბრიგადამ კლინიკაში მას შემდეგ შემოიყვანა, რაც თბილისის ყველა COVID მიმღები ცენტრი მოიარა. სასწრაფოს ექიმი აღშფოთებას ვერ მალავს, თუმცა ჩვენი კამერის დანახვისას კითხვებს აღარ პასუხობს. საბოლოოდ პაციენტი კლინიკამ მიიღო, გითხრას, რომ მხოლოდ 4 ადგილი აქვს თავისუფალი. დღეს გათავისუფლებული 8 საწოლიდან 4 დღის პირველ ნახევარში უკვე დაკავდა. დაცვა აგრესიულია, უნდა რომ კლინიკის ტერიტორია სასწრაფოდ დავტოვოთ, წინააღმდეგ შემთხვევაში პატრულში დარეკავს. აღშფოთების მიზეზს არ გვიხსნიან. შენ ნუ იღებ და ჟურნალის დაველაპარაკებ, ხო? გამოვთი არ გადაიღე. მეჩხუბებით დავტოვე ოპერატორს. იმიტომ რომ არ იქცევით სწორად და იმით. კითხე, რანაირად შევთანხმდები? ამის შემდეგ დავინტერესდით, რა ხდება თბილისის სხვა კლინიკებში, რომლებიც COVID ცენტრებად ან ჰიბრიდულ კლინიკებად გადაკეთდა. ვიდრე საავადმყოფოებს ავტომობილით ჩამოვივლით, ჯერ გავდივართ იმ გზას, რაც ყველა COVID ინფიცირებულს ან COVID-ის ნიშნების მქონე პაციენტს მოუწევს გაიაროს. ვრეკავთ 112-ში. ცენტრში ავტომოპასუხე გვიხსნის, რომ COVID პაციენტებისთვის ან საეჭვო პაციენტებისთვის სპეციალიზებული ხაზი არსებობს, თუმცა არავინ გვპასუხობს. COVID-19-თან და ვირუსულ სიმპტომებთან დაკავშირებით გთხოვთ აგრიფოხილაგი 2. გთხოვთ დარჩეთ ხაზზე. მადლობას გიხდით მოთმინებისთვის. გთხოვთ დარჩეთ ხაზზე. მადლობას გიხდით მოთმინებისთვის. ამის შემდეგ ვიძახებთ ჩვეულებრივ სასწრაფო დახმარებას. ცენტრში გვპასუხობენ, რომ არ იციან, როდის მოვლენ მისამართზე და თუ პაციენტის ტრანსპორტირებას თავად შევძლებთ, იმის გასარკვევად, რომელი კლინიკა მიიღებს, ან მიიღებს თუ არა საერთოდ რომელიმე კლინიკა 15:05-ზე უნდა დავრეკოთ. ქვეყანაში შექმნილი მძიმე ვითარების გამო ექსპერიმენტისთვის სასწრაფოს ადგილზე არ ვიძახებთ. ვრეკავთ 15:05-ზე. ამჟამად ყველა ოპერატორი დაკავებულია. გთხოვთ დაელოდოთ. მადლობას გიხდით მოთმინებისთვის. როგორც ხედავთ, 15:05 ჩვენ ზარებს არ პასუხობს. ახლა ვიწყებთ იმ კლინიკებში რეკვას, რომლებიც ვიცით, რომ COVID პაციენტებს იღებენ. პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში მოლოდინის რეჟიმი გვაქვს, არ გვპასუხობენ. მოგესალმებით, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პირველი საუნივერსიტეტო კლინიკა. მომსახურების ხარისხის გაუმჯობესების მიზნით თქვენი საუბარი ოპერატორთან იწერება. ამჟამად ყველა ოპერატორი დაკავებულია. გთხოვთ დაელოდოთ. ამის შემდეგ ვრეკავთ ევექში. ვიცი როგორც იცი, ერთადერთი COVID ცენტრი გვაქვს და იქ არ არის საწუხაროდ ადგილები. მცხეთაში ან რუსთავში ახლოს თბილისთან რო გადავიყვანო, მე თვითონ რომ მოვახდინო ტრანსპორტირება, რომელიმე კლინიკაში მიიღებენ? ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია. ყველა ვარიანტში 15:05-ზე უნდა დარეკოთ და ადგილებს ისინი გადაგიმოწმებენ.
შემდეგ მივდივართ ამ წელში. კლინიკა ჰიბრიდულია. მიმღებში პასუხობენ, რომ თუ ადგილები იქნა ტრანსპორტირების შემთხვევაში პაციენტს მიიღებენ. კლინიკური დირექტორი კი სატელეფონო საუბრისას გვიხსნის, რომ ადგილები არ არის. ამ ეტაპისთვის შემიძლია 5 ბავშვის მიღება უპრობლემოდ. მოძილები ამ ეტაპზე შევსებულია და მაგიტო გეუბნებით, ბავშვები თავისუფალი ადგილი გაქვს 5, რაც შეეხება მოძილებში გააჩნია რამდენი გაეწერება. დღევანდელი მონაცემის გაწევილია 5 პაციენტი უკვე მოძილებში და 5-ვე პაციენტის მოყვანა შეთანხმებულია. კლინიკის ეზოში გადაღებისას მოსაცდელში ვხვდებით რამდენიმე მოქალაქეს. აღმოჩნდა, რომ ერთ-ერთი ქალბატონის ოჯახის წევრი ახლა COVID სასტუმროში იმყოფება. თუმცა იმისათვის, რომ სასწრაფო მისამართზე მისულიყო, თითქმის 2 კვირა იცადეს. ან COVID ინფექციური ყავდა სახში, ერთ-ერთი პაციენტი იყო და ურეკავდით სასწრაფოს, რომ მოსულიყო იმ COVID ინფექცირებულზე. 13 დღე ვრეკავდით. სისტემა რომ სრულად ჩამოშლილია, ამაზე ჯანდაცვის სფეროს ექსპერტები ნახევარი წელია საუბრობენ. ახლაც რიტორიკული კითხვა ისმის, სად წავიდა მილიონობით ლარი, რომელიც COVID პანდემიის მეორე ეტაპისთვის უნდა გამოეყენებინათ. მაშინ როცა მმართველი გუნდი ირწმუნება, რომ ეპიდემიის პიკსა და პანდემიის გამოწვევებს უმკლავდებიან, რეალური სურათი ასეთია. საწოლი ფონდის არარსებობა, გაუმართავი ცხელი ხაზები და მომზადებელი კლინიკები. სავანტყოფოები მომზადებლები არიან და გადატენილია და წარმოიდგინეთ სიტუაცია, რომ სასწრაფო ეუბნება პაციენტს COVID დაავადებულს. თქვენ რომელ სავანტყოფოში ადგილი მოძებნეთ და მე თქვენ გადაგიყვანთ. მე ვერ გავიგე სასწრაფოა, ტაქსია, ფაეტონია, რა დამოკიდებულება, აბსოლუტურად მომზადებლები დავჭით. შეება შტაბ-შტილება, რომ ეს იყო მოულოდნელი. როგორც ჯანდაცვის სისტემის ისე მთლიანად მთავრობისთვის ნამდვილად არ ელოდნენ ეს სცენარს. მე ვფიქრობ, ეს სერიოზული პრობლემა და რაც უფრო გართულდება და მე ველოდები, რომ სიტუაცია გართულდება, ეს იმითო არ ვიძახი, რომ ვიღაც შევაშინო, იმიტომ ვიძახი, რომ უფრო ფხიზლად ვიყო. ბიუჯეტის ფულის გარდა, ასევე სად წავიდა ის საერთაშორისო ჩვენი პარტნიორებისგან მიღებული 100 მილიონი დოლარი უკვე მხოლოდ ჯანდაცვის სისტემის გაძლიერებისთვის. ფულს რაც არ ჭირდებოდა, ის ქმედებებიც არ განახორციელებს. ამის დასტურია კიდევ ერთი ახალი აპლიკაცია, რომელმაც წესით დაავადებულ პაციენტს უნდა უთხრას, ვინ არის მისი ოჯახის ექიმი და დახმარების მისაღებად რომელ კლინიკაშია რეგისტრირებული. თუმცა ამ საიტზე ყველა იმ პირს, ვინც საყოველთაო ჯანდაცვით არ სარგებლობს, კერძო სადაზღვევო კომპანიებში გადაამისამართებენ. არც ერთი კერძო დაზღვევა კი COVID პაციენტს არ მართავს. ამჟამად ყველა ოპერატორი დაკავებულია. გთხოვთ დაელოდოთ. ყველა ამ ნომერზე დასარეკად, ყველა ადგილზე მისასვლელად, თითქმის მთელი დღე დაგვჭირდა და მაინც ვერ ვიპოვეთ კლინიკა, სადაც გვეტყოდნენ, რომ COVID ინფიცირებულს დღესვე მიიღებენ. ექსპერიმენტმა კი მხოლოდ ერთი რამ აჩვენა. თუ COVID-ით დაინფიცირდები, კლინიკაში უბრალოდ ვერ მოხვდები. აქაც ალბათ ჯიგრული ქართული პონტი და კარგი ნაცნობობაა საჭირო. და საქართველოს მესამე პრეზიდენტი დღეს თბილისში გამართულ შეხვედრებს ეხმაურება. ხალხის პროტესტს შედეგი